მოგესალმებით, დღეს თავხატავთ აი ესეთ სანტას ფანქრებით. ძალიან ბევრი თხოვნა იყო რომ ფანქრებით დაგვეხატა. არ დაგვეწოთ რა თქმა უნდა, გამოიწოთ ჩემი ხე დაჭოთ სარისხლად და დამწოთ თქვენი სულები და კომენტარები. შევიძინე აი ესეთი ფანქრები. აი ეს შევიძინე გუდულში, ეს შევიძინე მაგნიტის მაღაზიაში. დავხატა ორივე ფანქრებით. ნახო რომელი ფანქრები უფრო მომეწონება. აი ამ მონაკვეთში მექნება ეს სახის ფორმა, ის დახატოთ უბრალოდ ბურთს. და აი დახატავთ ესეთ წვერებს. აი აქ იქნება ესეთი პირის მონაკვეთი, აქ მექნება ეს უვაშები. აი აქ აქვს ხვირი. აი ესე აქ თვალები. აი ამ მონაკვეთში ასევე აი ესეთ ლოყებს, აი ესეთ მრგვალ ფორმებს დავხატავ. ესე. და აქ უკვე ხუდის მონაკვეთი მექნება. აი ესე გამოვაჩენ უკან ციტო ხუთს, აი ეკაც ესე ბურთი. აი ესე ფორმაზე. უჯობია სიმაღლეზე დახატოთ, მაგრამ უბრალოდ მე კაცში ესე უფრო კარგად ვატევ ხოლმე ფორმას და შესაბამისად ციგანეზე ვხატავ. სხვა ჩვენს აი ძალიან კარგი ფანქრები არის. აი ეს ფანქრები. ნამდვილად ღირსო შეიძინოთ, ბილად ხატავს და კარგად მოყვება ხელს. და ფონი გავაფერადოთ მუქად რაფერშიც თავშოთ. აი ჯერ ესე უბრალოდ მუქად დავშტრიხავ. დავიწყებ სახის გაფერადებას. ჯერ უბრალოდ აი ესეთი ფერით გავაფერადებ სახეს. ესე. ახლა ახლა ეს ფანქარიც. ეს ფანქრები ნამდვილად მირჩევნია. თეთრად. შეგვიძლია შინ ხაზები შევიტანოთ, რომ ეფექტი კონდეს. აი აქაც მე დატოვებ თეთრად და უბრალოდ აი ესეთ კონტურებს დავხატავთ. ესე. და ზოგან ესეთ ეწვევის ეფექტს. ესე, ძალიან მარტივად. წვერებზეც. ესე. დავიწყებ ლოყების გაფერადებას, აი ეს შევიტანთ ცოტა წითელ ტონალობასაც, აი ესე. ოღონდ ბოლომდე არ გააფერადებთ, აი ეს შუაში დაუტოვებთ თეთრ ნაწილს, აი აქ. შევიტან ნარინჯისფერ ტონებსაც. ამ ნარინჯისფერ ტონებს აი აქაც გამოვაყოლებ, აი ესე. აქვე ექნება წარბები. შეგიძლიათ მე ამ თეთრ დარჩენილ მონაკვეთებს გადავუვაროთ აკრილებითაც ან გუაშებითაც. აი ესე, ცხვირიც ცოტა ესე გავაწითლოთ, ყინვაში მოიყინა თოვლის ბაბუს ცხვირი. აი ეკაც ესე წრეზე გააფერადებთ და დაუტოვებთ შუაში ღია ფერს. აი ეკაც შეიტანთ წითელ ტონებს. აი ეკაც ესეთ ხაზებს. და აქ უკვე დავიწყებ თვალის დახატვას. Thank you.
ესე და დავხატოთ პირე. შემდეგ უფრო გამოკებთ. ეს ჩვენი თოვლის ბაბუა ფანქრებით დარწმუნებული ვარ, ყველას გამოგივათ, არის ძალიან მარტივი დასახადი. ერთადერთი აქ თეთრის მონაკვეთში შეგიძლიათ შემდეგ შეიტანოთ ან ბელის ბელილა ნაკრები ან გუაშები და თვალზეც დასვათ თეთრი წერტილები.